დილამშვიდობის კიდევ ერთხელ მოგესალმებით სულ ყველას. მე შეგახსენებთ თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიას და წარმოგიდგენთ ჩვენ დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბიძინა გუნია. დილამშვიდობის მამო დაგლოცეთ. მერთმა დაგლოცეთ. მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისათვის. მამო ბიძინა ჩვენ ცოტა ხანში გვექნება საუბარი უკვე სხვა სტუმართან წმინდა ელია მართალზე და ბუნებრივია წმინდა ელია მართალის და მისი მეუღლის ოლგა სიყვარულის ისტორია ყველა მე საქართველოში ალბათ სანიმუშო ცოლქმრობა სანიმუშო სიყვარული და ლოგიკურია რომ სწორედ ახლა თქვენთან გვინდა ვისაუბროთ ოჯახურ ძალადობაზე. აი ეს ამ საუბრის ალბათ თავარი მიზეზი რის გამოც გვიწევს საუბარი ბოლო პერიოდში ეს გახშირებული მოვლენებია ძალიან აქტუალურად გაშუქება ხდება ამის და მინდა კითხო თავდაპირველად აი თქვენი შეფასება. საერთოდ ასევე მინდა კითხო ბუნებრივია რომ როგორ თვლით თქვენ მოძღვარი ბრძანდებით არაერთი ადამიანის ცხოვრება იცით ბუნებრივია მოგისმენიათ მათი გასაჭირი ეს ეხლაა დაუშვათ აქტუალური და ხდებოდა ყოველთვის თუ მეტად მიექცა ყურადღება და საერთოდ რა შეხედავთ აი ამ პრობლემას რატომ მოდის ეს ძალადობა? საერთოდ ძალადობა ნორმა არ გახლავთ ეს ცნობილი ეს არის ნორმისაგან გადახრა და მე ვერ დავეთანხმები იმას თითქოს და ეხლა უფრო მეტია ძალადობა ვიდრე ადრეულ წლებში ან ადრეულ საუკუნეებში იყო ეს ასე არ გახლავთ უბრალოდ თანამედროვე ტექნიკური საშუალებები უფრო მეტად წარმოაჩენენ რაღაც დაფარულ პრობლემებს და ეს პრობლემები ყოველთვის იყო მათ შორის ძალადობაც და აპელირება იმაზე რომ ეხლა არის ეს განსაკუთრებულად და დაუშვათ ოჯახში ძალადობის თემა იქნება თუ სხვა რამ ეს ყოველთვის იყო ადრეულ საუკუნეებშიც ესე იგი ამას განაპირობებს მრავალი ფაქტორი მთავარია ჩვენ ჩავწვდეთ არს თუ რა იწევს ამ ძალადობას რა არის ამისი ესე იგი რა პრევენციული ღონისძიებები შეიძლება მიიღოს ადამიანმა როგორ უნდა ვებრძოლოთ ამას საქმე რაში გახლავთ იცით რომ როდესაც ჩვენ ოჯახურ ძალადობაზე ვსაუბრობთ მაინც და მაინც აქცენტირებულია კაცის მიერ ქალის დაჩაგვრაზე და ძალადობაზე მაგრამ გავიწყება რომ ის კაცის და ის ქალის ვინც ძალადობს შეიძლება ისეთ გარემოში გაიზარდა სადაც ნორმად იყო ქცეული დაუშვათ ისეთი თემა როგორიც არის აბორტი ეს არის უსასტიკესი ძალადობა მოზარდის სულზე და ოჯახის წევრებზეც და ამაზე საზოგადოება ყუჭავს თვალს ისმის კითხვა როგორი გაიზრდება ის ბავშვი რომელზეც ფიქრობდნენ რომ დედას უნდა მოეცილებინა იგი დადიოდა კონსულტაციებზე ანუ ბავშვი ამას გზნობს დედის მუცელში მისი სული რაოდენ სტრესულ მდგომარეობაშია მე აღმოჩნდა რომ ექიმმა არ ურჩია ძალადობა ანუ სულთა სამედიცინო მიზნით გადარჩა ეს ბავშვი და მის ქვეცნობიერში რაღაცა დაილეკა ამაზე ფიქრობს საზოგადოება ან დაუშვათ იზრდებიან ბავშვები და ბავშვებისთვის ცნობილი გახდა რომ დედა მუცელი მოიშალა ან თუნდაც ეს ცნობილი არ გახდა ეს ოჯახი ერთიმთლიანი რამ არის ერთიმთლიანი ორგანიზმი და შეიძლება მაგალითს მოვიყვანს სხვას ერთ-ერთმა მეუღლემ არ იცოდეს რომ მეორე მეუღლე ღალატობს მაგრამ ეს მათ ურთიერთობებზე აისახება ასე როდესაც ჩვენ ძალადობის ფორმებს განვიხილავთ არ იქნება სწორი თუ მხოლოდ მამაკაცის დედაკაცის ძალადობას ესე იგი შევეხებით ეს არის ძალადობის თან არა მხოლოდ ფიზიკურ ფორმას არამედ ფსიქოლოგიურსაც იმიტომ რომ ხშირად ადამიანები ხდებიან ოჯახში ბავშვები განსაკუთრებულად ფსიქიური ძალადობის ხვერპლი და არა მარტო ოჯახში საზოგადოებაშიც მე ერთ მწვავე საკითხს მინდა შევეხო დარწმუნებული ვარ და დღესაც ვიტყვი რომ 17 მაისის მოვლენები საზოგადოების მიერ არაადეკვატურად იქნა ახსნილი. სვავ კითხვას, ვინმე გამოიკვლია იმ ფსიქოლოგიური ძალადობის შედეგები, რაც 17 მაის 51 და პირველი სკოლის მოწაფეებზე განხორციელდა. ამაზე საზოგადოებამ თვალი დახუჭა ისევე როგორც უსასტიკეს ოჯახურ ძალადობაზე, აბორტის თემაზე ხუჭავს თვალს, ეს შეულებრივი ამბავია. ესე იგი, სანამ ჩვენ ესე იგი ოჯახის თემას, ოჯახის საკრალულ გარემოს თლიანობაში არ გამიხილავთ, წარმოუდგენელია ამ პრობლემის დაძლევა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ თქვენ ერთი თვის წინ დაახლოებით თუ ეს საშინელი მკვლელობა მოხდა, მე მგონი მთელი საქართველოს შეიძლება, მათ შორის ჩემთვისაც მიუღებელი ფაქტია, რაც არ უნდა ყოფილიყო მიზეზი ქმარმა ცოლი არ უნდა მოკლას, გასაგებია, მაგრამ ჩვენ უნდა ვიფიქროთ, რამ განაპირობა მათ ხო ერთმანეთი უყვარდათ. საქმე რა შეიცით, რომ აი ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ იქ სადაც არ ლოცულობენ ოჯახში,
ძალადობა მეტია უფალი ბრძანებს ერთგან თუ 2 და 3 ჩემი სახელით შეიკრიბებო მე მათ შორის ვარო და თუ უფლის სახელით არ შეიკრიბებიან მათ შორის ვინ არის რა თქმა უნდა ეშმაკი ანუ თუ ოჯახში არ არის ესე იგი ქრისტიანული ურთიერთმიმართება, არ არის ლოცვა, არ არის ურთიერთპატივცემა. მაგალითად, ჩვენ ვიცით ეფესელთა მიმართ ეპისტოლეში პავლე მოციქული ბრძანებს, ქმართად გიყვარდეთ ცოლნე თქვენი, ვითარცა ქრისტემან შეიყვარა ეკლესია. ესე იგი, ამ სარწმუნოებით იზრდება, ამ რწმენით იზრდება ბავშვი. რა თქმა უნდა, ბავშვებს უნდა ვასწავლოთ, ესე იგი, კანონები, კონსტიტუცია და შემდეგ, მაგრამ სულიერი აღზრდისთვის კონსტიტუცია არ გამოდგება. ესე იგი, კანონს რა თქმა უნდა აქვს შემაკავებელი ძალა, მაგრამ ის რაც ბავშვს ზნეობრივი კუთხით თუ სულიერი კუთხით ჩაედო, ამაზე უფრო ძლიერი შემაკავებელი მომენტი არ არსებობს. მე ღრმად ვარ დარწმუნებული, არაერთი წესიერი ოჯახი ცხოვრობს, უცხოვრია კიდეც და მათ საერთოდ არ ცოდნიათ კანონები. მე კი არ ვლაპარაკობ კანონების ცოდნა არ საჭირო, მაგრამ ოჯახის აზრდა არ აძლევდა ამ პიროვნებას საშუალებას, რომ ეძალადა ან ცოლზე ან ცოლს ეძალადა ბავშვებზე, ან ასეთი გარემო შექმნილიყო. აი როგორი, ესე იგი, როგორ ასწავლის ეკლესია პეტრე მოციქული ბრძანებს, რომ ქმარნი ეგრეთე მსგავსად თანამიყვენით შეენდობით ვითარცა უძლურესად ჭურჭელსაო, რათა არა დაბრკოლდნენ, ანუ მანდილოსნებზე ლაპარაკი, რათა დაბრკოლდნენ ლოცვასა თქვენსა, ანუ მანდილოსანს უნდა მოეპყრა როგორც უძლურ ჭურჭელს, უძლურეს ჭურჭელს, ძალიან ფაქისად, რათა თქვენ და მომართ ლოცვაში არა დაბრკოლდნენო. რა ლოცვაში დაბრკოლებაზე ლაპარაკი, როდესაც ოჯახებში არც დილის, არც საღამოს ლოცვები არ იკითხება, როდესაც ესე იგი ბავშვები არ იზრდებიან მათ ესე იგი წამსით, იმ წამსით, რასაც ქრისტიანული წამსი ქვია, იქ სინანული თავმდაბლობა და სამართლიანობით არ იზრდებიან და მის ნაცვლად დღეს ვხედავთ ახალგაზრდები ამპარტავნებით გამოირჩევიან, განკითხვით გამოირჩევიან. ესე იგი სამწუხაროა ის მოვლენა, რომ ხშირად არაერთი არასამთავრობო სხვას უთითებს სტომილებას და თვითონ თითზე არ დაუკავებია. არაფრის გამკეთებელი არ არის გარდა იმისა, რომ მიუთითოს სხვას, ამ დროს იმის მიათედიც კი არა გაკეთებული, რისი გაკეთებაც მასევალება და მხოლოდ რაღაც აბედას ოკოსავით არის მიბმული ხეზე და საზრდოობს რაღაც მოვლენით. მე ესე იგი ვისურვებდი, რომ სხვადასხვა ტელევიზიები ყველა არა, მაგრამ გარკვეული რაღაც ეფექტებზე და ემოციებზე არ იყვნენ. ესე იგი არაფერი არ აქვს შემოქმედებითი რამ პროგრამა და უცბად რაღაცა მოხდა მკვლელობა და აზვირთდა ეს ყველაფერი. რომელიღაც ერთ-ერთი მინისტრი გადადგა და აზვირთდა. კი, მაგრამ სად არის შემოქმედებითი მიმართება? ტელევიზია მარტო რაღაც მასე არ უნდა იყოს დამოკიდებული და უფრო მეცაც ვეტყვი. ძალადობას ძალიან ხშირ შემთხვევაში არაერთი ტელეგადაცემა აპროვოცირებს. და ეს ტელეფილმებსაც ეხება, ეს ეხება იმ ძალადობას, რომელიც სიტყვიერად ჟღერს. ისეთ სიტყვებში, სადაც აი გინებით სიტყვებში, ეს ძალადობის ერთ-ერთი ფორმაა მოზარდზე, იმიტომ რომ მოზარდი ისმენს ეთერში, ესე იგი, საოცარ სიტყვებს, გინებას, შხიბაობას და ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ასე რომ ჩვენ თუ სურს კომპლექსურად მიუდგეთ ამას, მარტო სოციოლოგების დასკვნა არ გამოდგება, აუცილებელია ფსიქოლოგების ჩართვა, აუცილებელია სულიერი მოზღვრების ჩართვა. ადამიანი მოძალადედ არ იბადება, იგი ყალიბდება ასეთნაირად და რა უწყობს ამას ხელს, ასე რომ საზოგადოება უნდა დაფიქრდეს ამაზე, თითოეული დედა უნდა ფიქრობდეს იმაზე, რომ თუ ის ფიქრობს, რომ 5, 6, 7 აბორტი დააშენა, თუნდაც ერთი ეს ნორმაა ოჯახში, იქ აუცილებლად რაღაც ელემენტები იქნება ძალადობის და იმ პიროვნებას, რომელიც იქ ბავშვის სახით იზრდება, აუცილებლად ადრე თუ ქვიან ქრისტიანობიერად ეს ამოუტივდება. მით უმეტეს თუ შემაკავებელი რამ, როგორც ნეობის სახით, დღეს ნიველირება ხდება ყველაფრის. დღეს ესე იგი ნეობის უბერებელ კანონებს ებრძვიან. დღეს ის რაც ნორმა არ არის, ნორმად ისახავენ. მე ესეთ შეკითხვას დავუსვავ ზოგიერთ არასამთავრობო ორგანიზაციას. სწორად გვესმის კი ჩვენ, როდესაც ერთმანეთთან საუბრობთ, ერთი და იგივე სიტყვების მნიშვნელობა, განა ოჯახი ერთნაირად ესმის ყველა სოციალურ შრეს ან სხვადასხვა ესე იგი ცნობიერების ადამიანებს, ოჯახია, ბოდიში მომიხდია საზოგადოებისთვის, ტელემაყურებლებისთვის, იქ სადაც ერთსქესიანები ქორწინდებიან და ამას არაერთი სახელმწიფო, ესეც ოჯახია და ისიც ოჯახია, ანუ
იქ ერთნაირად გვესმის სიყვარულის ნება, მაგალითად girlfriend-ის და boyfriend-ის სიყვარული იგივეა, რაც ჯვარდაწერილი მოყვარული ცოლ-ქმარის ურთიერთობა, ასე აუხსნა ჩვენ ბავშვებს, რომ ეს მათ შორის ტოლობის ნიშანია. რა თქმა უნდა, არავინ, ესე იგი, არ უშლის პიროვნებას სოდომური ცოდვა ეს ბიბლიაშია ცნობილი და 21 საუკუნის ჭყალებში მონაპოვარი არ გახო, ეს ყოველთვის იყო ცნობილი, მაგრამ მისი პროპაგანდა ყოველ დაუშვებელია. ამაზე საუბრობს უწმიდესი და უნტერსურად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, ამაზე საუბრობს ეკლესია, ამაზე საუბრობენ მოძღვრები, ამის პროპაგანდაა დაუშვებელი, თორე ცოდვას ვის დაუშლის. ეკლესია თავისუფალია თუ უნდა აკეთეს ბუნებრივია. ესე იგი, მაგალითად მოძღვარს ვინ აიძულებს იმარხულოს არც ესე იგი სამოქალაქო კოდექსი, არც სისხლის სამართლის კოდექსი და შემდეგ. ეს არის სულიერი ცოდნის გზა. და ჩვენ ეკლესია კი არ ზღუდავს ადამიანს, მაგრამ კი არ აიძულებს რომ იმარხულოს. მას თუ სურს, ისე როგორც მაგალითად ბანკში უნდა მივიდეს ადამიანი და მან უნდა გაიოს ტესტირება. კერავინ აიძულებს მას გინდა თუ რა ინგლისური იცოდეს ან სხვა ენა, ან რაღაც მათემატიკური განათლება ქონდეს მინიმუმი ტესტი შეავსოს. თუ გინდა ნუ შეავსებს. მაგრამ მაშინ ის საწადელს ვერ მიაღწევს, სოთასევია. ეძიებდით პირველად სასწაულსაღმრთისა და სიმართლეს ამისა. აი აქედან გამომდინარე ლოცვა და მარხვა საჭირო. ჩვენ არ გვესმის ერთნაირად, ასე იგი, სიცოცხლის საზრისი რა შემდგომრე. ეს რო გვესმოდეს, მაშინ საზოგადოება ხმას ამოიღებდა იმ კვლელობის უმძიმეს ფორმაზე, რომელიც დედის, ესე იგი, წიაღში ხდება, დედის საშოში ხდება. მამა ბიძინა, როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობთ და ამ საკითხზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამ სტუდიაშიც, ყოველთვის გვახსენდება ერთი ძალიან არასასიამოვნო მომენტი, როდესაც ეკლესიას ადანაშაულებენ ასეთ საკითხზე, ახსენდებათ ფრაზა „ქალი უნდა იყოს მამაკაცის მორჩილი“. ეს ფრაზა ხშირ შემთხვევაში არასწორად არის გაგებული მათი მხრიდან, ვისაც არ უნდა ამ ფრაზის გაგება და აი პირადად მე მქონდა ფსიქოლოგთან წინაკვირაში საუბარი და მან თქვა ეს არა მარტო სასულიერო პირების და მორწმუნე ძალიან ესეთი ეკლესიური მორწმუნე ადამიანების მოსაზრება, მანაც თქვა ფსიქოლოგების აზრიც არის, რომ თქვათ ეს არის აბსოლუტურად უცოდინრობა ეკლესიის, თუ რას გვიქადაგებს ეკლესია. აი როგორ ფიქრობთ, რას ეტყვით იმ ადამიანებს, რომლებიც ამბობენ, რომ ეკლესია ქადაგებს, რომ ქალი უნდა დაემონოს, ასე ვთქვათ, მამაკაცს ოჯახში. მონადამ მორჩილობა სხვადასხვა ჯერ ამით დავიწყოთ. ესე იგი, კვლავ იმ სიტყვაში გადავედით, სადაც ჩვენ განსხვავებულ ესე იგი განმარტებებს ვაძლევთ, თუნდაც სიყვარულს, თუნდაც მორჩილებას, თუნდაც პასივსგებლობას. მაგალითად, აბა გავიხსენოთ, როგორ აქტიურად საუბრობენ ადამიანთა უფლებებზე და სიტყვას არ ძრავენ ადამიანთა მოვალეობებზე და პასუხისმგებლობებზე. რა საოცარი რამეა, იცით? ესე იგი, თითქოს და ჩვენ გვაქვს რაღაცის უფლება, მაგრამ იქვე იმ უფლებას არ ერთვის მოვალეობა და პასუხისმგებლობა, როდესაც ეკლესიას ახლა კი არ ესვრიან კენჭს. ეს დიდი ხანია ნასრული და თუნდაც იქიდან ჩანს, რამდენი ერეტიკული სწავლება წამოვიდა და როგორ მოხდა, ესე იგი, სხვადასხვა მიმდინარეობების თუნდაც ქრისტიანობაში და ეს თავისთავად გულისხმობს, რომ დიდი განსხვავებებია რაღაც ძირეულ ფუნდამენტალურ ცნებებში. ხა მათთვის გასაგებენაზე ვიტყვი, როდესაც ჩვენ სიყვარული სხვადასხვანაირად გვესმის და ჩვენ ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ girlfriend-ის და boyfriend-ის სიყვარული და ესე იგი, აი თუნდაც წმინდა ელია მართლის და ხალბატონ ოლღას სიყვარულს შორის ტოლობა არაფრით არ შეიძლება დაიდოს და ყველაფერს სიყვარული არ შეიძლება ეწოდოს. ისევე როგორც მაგალითად სიცოცხლის საზრისი, რომ მათ არ მიაჩნიათ, რომ მუცელში არსებული ნაყოფი ცოცხალია, რომ ის ემბრიონი ისევ კი არა ადამიანია და მას სული აქვს და სიცოცხლეთ არ მიაჩნიათ. რა თქმა უნდა გაუჭირდებათ აი ბარიერის აღება, რასაც მორჩილება ქვია. როდესაც კაცისა და მანდილოსნის ურთიერთმიმართებაზეა ლაპარაკი და კაცის უპირატესობა მხოლოდ ერთ საკითხში წარმოჩინდება, არა იმაში, რომ იგი ფიზიკურად ძლიერია, არა იმაში, რომ ესე იგი იგი რაღაც ინტელექტუალურად მეტია. აი რას ბრძანებს გალატელთა მიმართ ეპისტოლეში პავლე მოციქული, არ არის რჩევა მამაკაცისა, არცსა დედაკაცისა, რამე თუ თქვენ ყოველნაირად ხართ ქრისტე იესოს მიერ. განსხვავება არის მხოლოდ პასუხისმგებლობაში. ეკლესია ასწავლის, რომ ქმარს, კაცს უფრო მეტი პასუხისმგებლობა აქვს ღვთის წინაშე,
ვიდრე მანდილოსას. ამიტომაც მე წაგიკითხეთ, რომ ქმართა გიყვარდეთ ცოლნეთთვის, ვისაც ქრისტემან შეიყვარა ეკლესია და თავი თვისი მისცა მისთვის, თავი უნდა დადოს. აი ესეთ მიმართებაზე ლაპარაკი, მაგრამ აქვე გავიხსენებ იმათ საყურადღებოდ, ყურას ხენდა არა ესმით. თვალას ხენდა ვერ ახედავენ. მაგრამ რა არის ესმით სულიერი მნიშვნელობა. აი ეს ღირებულება რაც წავიკითხეთ, ეკლესია რო ბრძანებს, რომ არ არჩევა მამაკაცის და დედაკაცის, ეს არ ესმით. ანუ თავიანთ ინტერპრეტაციას აკეთებენ. ისინი ფიქრობენ, რომ ეკლესია ასე ასწავლის. ეკლესია ასე არ ასწავლის. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თუ უპირატესობაზე ალაპარაკი, ესე აღლაპარაკია პასუხისგებლობა, ვის უფრო მეტი აქვს. და ეს პასუხისგებლობა საერთოდ გამქარალია საზოგადოებაში. მარტო უფლებებზე ალაპარაკი. კიდევ ერთხელ ვამბობ, როდესაც ჩვენ ბავშვებს განსაკუთრებით მოზარდებს ვასწავლით უფლებებს, იქვე მათი მოვალეობები, მათი ვალდებულებები პასუხისგებლობაზეც უნდა ვესაუბროთ და ვასწავლოთ. და ამბეძინა ჩვენი დრო თითქმის იწურება, შესაძლოა ჩვენ გვისმენდეს ისეთი ადამიანები, ისეთი ოჯახის წევრები ბავშვებს, სადაც ხდება ძალადობა ისევ აქტუალური და როგორც მოძღვარი ბუნებრივია ამ შემთხვევაში ჩვენი ეთერიდან ყოველთვის დიდი ნუგეშია ხოლმე და აი დავუშვათ თუ არის, აი როგორ ურჩევდით რა, რჩევას მიცემდით, სადაც შესაძლოა ხდებოდეს თქვენს ძალადობა და ვიდრე ფატალურ შედეგამდე მეუნე, როგორ აღმოფხვრა, როგორ დარეგულირდეს ეს სიტუაცია. საკითხი ძალზე რთულია, ჩვენ ვერავის ვერ ვაიძულებთ რამე გააკეთოს, მაგრამ თითოეულ ადამიანს უნდა კონდეს სინანული, თამდაბლობა. ცით არაერთი ქრისტიანი ოჯახი ვიცი, სადაც მამაკაცი მიდის მანდილოსანთან და ეუბნება, შენდობას თქო დღეს გული გატკინე, ჩემო ძვირფასო, ასე არ უნდა მოქცეულიყავი. აი გუშინ დავაგვიანე და ვერ წაგიყვანე შეგვერდი. აი ეს ამთლიანებს ოჯახს. როდესაც ადამიანს თავი გონია მართალი. თუნდაც იმ მომენტში იგი მართალი არ იყოს, როგორც უგზურეს ჭურჭელთა მამაკაცი უნდა მივიდეს და ყველაფერი გააკეთოს, რომ მათ შორის დამაბრკოლებელი არ უნდა იყოს. თუმცა ერთ რამეს ვამბობ, ერთობა უფლის გარეშე არ შენარჩუნდება. თუ 2 და 3 გითხარით ეს ეკლესიის სწავლება, ჩემი სახელით შეიძლება. აქ ლაპარაკე მე რო წავიკითხე, უგზურეს ჭურჭელს მოეყარითო და შედეგი რა არის? შენ დამომართ ლოცვაში არ დაბრკოლდესო. ესე იგი თუ ცოლი არ ლოცულობს ქმარზე და ქმარი არ ლოცულობს ცოლზე, რა ურთიერთობებზეა ლაპარაკი? ესე იგი მე ხშირად მიფიქრია, რომ აი დავუშვათ ერთი პიროვნება დადის ტაძარში, მამაკაციან მანდილოსანი და ხედავ რომ მეორე ნახევარი ძალიან შორს არის ეკლესიურობისაგან. და ხშირად მიფიქრია, რომ აი ეს ერთობა არ ექნება და არის კიდე ამ სარებაში წარმოჩენილი ეს თემა, რომ ის მარხულობს, ეს არ მარხულობს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველას აქვს თავისი უფლება, მაგრამ არ უნდა დაგვაუწყდეს უმთავრესი. ეძიებდით პირველად სასופველო სახელმწიფოსას. აი ჩვენ, ესე იგი, ხშირად თანამედროვე საზოგადოებაში ვხვდებით, რომ ღირებულთა სისტემის ჩამოშლას აქვს ადგილი. იკარგება სტუმრა მასპინძლობის საკითხი, იკარგება დედმამის პატივისცემის საკითხი და მრავალი სხვა. ყველაფერს დღეს ვერ ვიტყვით, რაღაც აქცენტებზე გავამახვილებთ. დიახ, ძალიან დიდი მადლობა მამო, საინტერესო საუბრისთვის. თემა მართლაც ძალიან დიდია და აღვნიშნე არაერთხელ გვისაუბრია ამ თემაზე და ალბათ მომავალშიც მოგვიწევს. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, რომ პირველი ბრძანდებით მამა ბიძინა, ვინც ოჯახური ძალადობის თემაზე საუბარი, აი აბორტის საკითხით დაიწყო. უღრმესი მადლობა და ჩვენ შევახსენებთ ტელემაყურებელს წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბიძინა გუნია საუბრობდა ოჯახური ძალადობის პრობლემის